მოცვის ჩიზქეიქი. როგორც წესი, ჩიზქეიქის ძირისთვის ნამცხვერს ყოველთვის თავად ვაცხობ, თუმცა ახლა საქმეს გაგიმარტივებთ და მაღაზიაში ნაყიდ მზაურ ცხვებილას დავფქვავ კენვუდის ბლენდერში. დამდნარი კარაქი გვჭირდება ფხვიერ მასასთან გასაერთიანებლად, როგორც კი მასა ბურთად შეიკვრება, ნიშნავს, რომ მზად არის, გადავიტანოთ და დავტკეპნოთ ფორმის ძირზე. შემდეგ კი მოვათავსოთ მაცივარში. ახლა კი გვჭირდება ჟელატინი. ორ სხვადასხვა ჯამში თანაბარი ოდენობით მოვათავსოთ, დავასხათ ცივი რძე და გადავდგათ ასაფუებლად. კრემ-ყველი გადავიტანოთ მიქსერის თასში, დავამატოთ შაქრის ფხვნილი, ცივი რძე ნაღების ნაცვლად, აქაც გიმარტივებთ საქმეს, გადაურიოთ დაბალ სიჩქარეზე და ორ სხვადასხვა ჯამში გავანაწილოთ. ყველის მასას ვყოფ ორ ნაწილად. ერთს უნდა შეურიოთ მოცვის კონფი, რომლის მომზადებასაც სრულად მიუთითებ აღწერილობაში, მეორეს კი ვტოვებ თეთრს. მოცვის შერევის შემდგომ დავადნოთ ჟელატინი მიკროტალღურში ან ორთქლის საბაზანაზე და ისიც დავუმატოთ პირველ ნაწილს. კარგად მოურიოთ, რომ მასა გაერთიანდეს და გადავიტანოთ ფორმაში დატკეპნილი ორცხობილის თავზე. თან ჩავაფინოთ ბორდიურის ლენტი თუ გვაქვს, თუ არა და შეგვიძლია საცხვები ქაღალდი გამოვიყენოთ. მასას გამყარებისთვის 2 საათი მაინც დასჭირდება ამის შემდეგ ვამზადებთ თეთრ მასას, შეურევთ ჟელატინს და გადაგვაქვს მოცვიანი მასის თავზე. ვაყოვნებთ მაცივარში სრულ გამყარებამდე და შემდეგ ვაფორმებთ სურვილისამებრ. ძალიან უხდება ლიმონი, როგორც გემოზე, ისე ვიზუალურად, ამიტომ დეკორაციისთვის ლიმონი გამოვიყენე. მოკლედ, მოამზადეთ.